ერთი რამე უნდა ვთქვა, ძალიან ხშირად ამბობენ ხოლმე და მარტო პეტრე მელიქიშვილს და პირველ რექტორს და ივანე ჯავახიშვილს იხსენებენ ხოლმე, მაგრამ მას შემდეგ ამ უნივერსიტეტში ყოველთვის უშაობნელესი კომუნისტები იყვნენ რექტორები და ასე რომ ეს უფრო გრძელვადიანი ტრადიცია, ვიდრე ამ უნივერსიტეტის დემოკრატიული და თავისუფალი ტრადიცია სამწუხაროდ. მამაჩემსაც ყოველთვის დიდი პრობლემები ჰქონდა ხოლმე ამ უნივერსიტეტში ლექციების დაკითხვასთან დაკავშირებით, მათ შორის ბოლოსკენ საერთოდ ესეთი ორგანიზაცია იყო თავის დროზე საბჭოთა კავშირის ამის გამო საქართველოსაც ცოდნა იყო, რომელიც საერთოდ ამ ლექციებს ის საშუალებას აძლევდა. ასე რომ ეს ამ უნივერსიტეტის სამწუხარო ტრადიცია ისიც არის, აი ესეთი რექტორების ყოლა. და საერთოდ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ შეიძლება ხა ვიღაცას უკვირდეს, რომ რატომ, რომელიც აი საბჭოურ სივრცეშია გაზდილი, რომ რა მოხდა მერე, რომ რა ქვია, პოლიცია თუ სპეციალური დანიშნულების რაზმები შევიდნენ უნივერსიტეტში. საერთოდ, როდესაც ევროპაზე ვლაპარაკობთ და დასავლეთზე ვლაპარაკობთ, უნივერსიტეტები არის ავტონომიური ორგანიზმები, ინსტიტუციები, რომელშიც ახლა აი მართლა გულახდილად გეტყვით, სრულიად წარმოუდგენელია, რომ უცბად პოლიცია განლაგდეს და მერე ამ პოლიციამ კიდე დამატებით დემონსტრანტები გაყაროს, ხო, რომელიც უნივერსიტეტთან არიან დაბანაკებულნი. ასე რომ აი ესეც გვაჩვენებს იმას, რამდენი დეფიციტი გვაქვს ჩვენ დემოკრატიისა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ პროფესორ მასწავლებლებს სამწუხარო დიდ ნაწილს უნივერსიტეტისა ეს არ ესმის. ისინი არიან ესეთი დამორჩილებული, როგორც სამწუხაროდ ქართული ოცნების პერიოდში დაიმორჩილეს ძალიან ბევრი ადამიანი, აი ამ სისტემის ერთგულნი არიან, არა პროტესტებენ. უამრავი ასობით პროფესორი ყავს უნივერსიტეტს და მე ვიტყოდი, რომ დღეს ბევრი ხალხი იყო უნივერსიტეტის წინ, მეც ვიყავი იქ, მაგრამ უნივერსიტეტის პროფესორებმა ეხლა უნდა უფრო მეტად ხმა მოიღონ, არ არის საკმარისი, რომ თითზე ჩამოსათვლე პროფესორები საუბრობენ ამაზე და სტუდენტებმაც უნდა გაიგონ, თუ მათ უნდათ თავისუფალ ქვეყანაში იცხოვრონ, თავისუფალ უნივერსიტეტში ისწავლონ. არ შეიძლება რომ ასეთი რამე დაუშვა და არ შეიმჩნიო და მერე რა ქვია ჩოულებრივად იარო ლექციებზე და ასე ვთქვათ, როგორც მათ ასწავლეს მათმა ამნაირმა პროფესორებმა, რომ სრულიად შეგუებულები არიან სისტემასა და ამ სისტემის ჭანჭიკებს წარმოადგენენ, რომ თითქოს მათი მთავარი ფუნქცია სტუდენტების არის მხოლოდ და მხოლოდ სწავლა და სწავლა. არ არის ასე. სტუდენტების ახალგაზრდობის საერთოდ ფუნქცია არის ისიც, რომ როდესაც აი ასეთი გადამწყვეტი მომენტები დგება ქვეყნის ისტორიაში, როდესაც აი ასეთი ბრძოლა მიმდინარეობს საქართველოს მომავლისათვის, მათ უნდა ქონდეთ პოზიცია და ლექტორებმა, მასწავლებლებმა უნდა აუხსნან ამ ახალგაზრდებს, რომ აი ისე როგორც თავის დროზე ივანე ჯავახიშვილმა თქვა, როდესაც რუსის არმია შემოვიდა საქართველოში, ყველა წითელი რუსების არმია, რომ არ უნდა მოგიწოდებდეთ აქეთო და რა ქვია იარაღისაკენ როგორ უნდა მოგიწოდებდეთო, როგორც თქვენი მასწავლებელი, მაგრამ როცა ქვეყანა სჭირდება, საჭიროა სწორედ აი ამ გადადოთ წიგნი და აიღოთ იარაღი ხელში. არ მოუწოდებთ რასაკვირე იარაღის აღებისა, არც გვაქვს სამწუხაროდ. ხო, იმიტომ რომ მათი ყველაზე დიდი იარაღი ახლა წიგნია ზუსტად, ცოდნა და განათლება. არის ის, რომ რა ქვია, ეს ადამიანები რომელსაც უკრძალავს, ხო, ბატონო ლაშა, ძალიან ახლოს ვართ ხო იმ პერიოდთან, რასაც ხო. აბსოლუტურად, აბსოლუტურად, რა ქვია, აი ამ კომუნისტების დროს, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ კომუნისტების დროს აგერ ბატონმა რომანმა ძალიან კარგად გაიხსენა და არ უნდა დაგვაუწოდოთ 88 წელი უაღრესად მნიშვნელოვანია, აი ქედან იწყება საერთოდ ეროვნული მოძრაობა, ეს ძირითადი საკითხი იყო, ეს გარეჯის პოლიგონის საკითხი, სხვადასხვა ეკოლოგიური საკითხები, თუმცა ნარჩენები უნდა ჩამოეტანათ ჩერნობილიდან და ასევე ტრანსკავკასიური რკინიგზის საკითხები იყო, ეს რომელმაც წარმოშვა მერე უკვე აი ამ საბჭოთა პერიოდში ეროვნული მოძრაობა, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყესო, სწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები იყვნენ ძირითადი მამოძრავებელი მასა აი იმ დიდი პროტესტისა, რომელიც ქართულიანის სტატუსის გაუქმება მცდელობამ გამოიწვია 1978 წელს და აი იმ პერიოდშიც კი, როდესაც ხელმსოფლიო შეიძლება ითქვას აზანზარებდა საბჭოთა კავშირის შიშით, მაშინაც კი შეძლეს სტუდენტებმა თავისი ხმა ეთქვა და მაშინდელმა სხვადასხვა ნაწილმა, მაშინაც ძალიან პატარა ნაწილმა პროფესორებისას და კულტურის მოღვაწეების დიდი როლი ითამაშეს აი ამ გადამწყვეტ მომენტში.